აი გადის დღეში მოვედი ისე რომ ტელეფონის მქონდა გადმოვიდა რომ მთავარი გამომცე ისე რა ბრილიანტები და გათამაშების ფირუზები გადავყარო იქით. რაღაც სიკეთეს ეხა ჯერ არც მე არ ვიცი რეებს ტოვებ და რეებს იმას ხო და აი ამ ორს, აი რაღაც გავათამაშებთ. აი ამ სამს, აი ჩიხუახუა და ლოს ჩიხუახუებს გავათამაშებთ. კიდე სად ვართ? აი ამას, ესე ვიცი რამე გვაქვს? არა. მე გამოდიდნენ ეს ბევრი მაგას სათამაშებელი და ვფიქრობ, რომ აი ტელეფონზე გავცეთ ხო არ გადავიდეს მეთქი. ეხა ხო და რა ქვია ბოლო. რა იქნება არც მე არ ვიცი, იმიტომ რომ მე ეხა გავხოჭე რავი. 11 12-ზე გავხოჭე მე. მე გავხოჭე 12-ზე. პირველ მე გავხოჭე 11-ზე, მაგრამ ჯერ 12-ზე გავხოჭე. 11-ია, რა ვიცი, ჩემი ტელეფონის საათი მგონი წინა ამონახეთ. არა, 12-ია. 12 საათია. 12 საათზე გავხოჭე მე. 12 საათზე რომ გაიყვინեմ ადამიანი. რა მაგარი ხარ წამო. ნუ ამ ტელეფონმა გაჭედა არ შემოდის. რომ ინტერნეტ ხო არა გვაქვს პრობლემა. აი მე ინტერნეტი არ მაქვს ჩართული. ეც მაგარი ვინმე ვარ აი. წარავი ეხა აი სიკეთეს რა ეხა მილიონი არის რა არ ვიცი რა ეხა შევაზარებ ეხა რა 700 მილიონი რაღაცა ნამდვილად ვერ გავათამაშებთ, მოდი ვაღიაროთ. სკიბიდი ხო და რა ვიაკეთე ჯაჭვანი დაიტვინა ეს ეხა რა ხდება ამ აკაუნტზე? კედრა არა კუჩი კლეტე რა ის კოლა რაღაცები მე რამე კოლა არა. ეხა ნახე. მეგობრებში თვითონ გავ. მას ჩავწერ სეთინგები თუ რესტის სეთინგ. ბოლომდე ჩავწერ. ტელეფონი ცოტა ხანი გადავდოთ რა, აქეთი ზუსტად ხო და ეხა რა ხდება აქ? ეს თამაშდება. ეს მჭირდება იმისთვის, რა ხდება აქედან რამე თამაშდება. აა, მახსოვს აქედან გადავიდა რაც საუკეთესო ბრილიანტები. ანუ შევალ დიდი აქამდე. აი ამას გავათამაშებთ. თუ ბოდიში ვერა. აი აქედან მარტო ამ გიფთინგ სპაიდერმენს გავათამაშებთ, ხო? არა, გიფთინგი და ხო გიფთინგი რა. ხა წავიყვანოთ, არა, პირიქით იმით უნდა არა. მოდი რა იქით გადავიყვანოთ ყველაფერს, აქეთ გადავიყვანოთ რა. ყველაფერს გადავიტანეთ იქეთ და მალე გადმოვიტანეთ აქეთ. ნახე რა, ჩემი ეს მთა ძალიან დიდი არაა. ხა ნახე ესე აი იმის მაქვს ტურბოს ტრენინგში ხო და ყველაფერს რებიც გავაკეთებ პროსტა ამ აკაუნტზე მჭირდება რებიც და ამ აკაუნტზე მინდა ეხლა ყველაფერს ხო გადავიტან. ამ აკაუნტზე უნდა გავაკეთო რებითი. ამაზე უნდა ტრიბი ტრობი და რაღაცა. რა ამაზე ჯერ კომონები და რეარები მინდა. ამაზე მინდა ტული მელო ტრული ჩინა და შიმპანზინი ბანანინი. ეს აქაუნთი მაქვს ძალიან გასაძლიერებელი ხო და ამ აქაუნთს უეჭველი გავაძლიერებ, რომ მერე იქიდან რაღაცები ძალიან ბევრ რაღაცა უნდა გადმოვიტანო, იმიტომ რომ რაღაცები თანხმებები აქ მჭირდება ხოლმე ბევრი ადგილიდან რაღაცების გაყიდვა მიწევს, რაც არ მინდა, მაგრამ მიწევს. ეს ლოსტ ტორტუგინოზე ყველა ღრმობა და 8 მილიონიანი მყავს და ეგ 6 მილიონიანი მგონი ყველაზე მეტ წრეგიანი მიხდიან. ხო? აღარ მახსოვს. ყველაზე მეტ არა, ეს კოლა მიხდის ყველაზე მეტ. ყველაზე მეტი მყავს აქ ეს კოლა. აუ ეხა ამ ვიდეოს რო წერა დებილი ვარ. ის განახლების ვიდეო და საედიტებელი რაღაცები დამოსაჭრელი მაქვს. აუ, არ მეზარებო, მეც კაი ვიღაცა ვარ. ჰე! მე კიდე იქ თვითონ ფოტოები საიდანაც მაქვს რა ვიდეოები, ეგენიც უნდა იმას ვქნა რა მომენტები, სადაც კარგი რაღაცები ამოვიდა რა. ანუ ეს ამ აკაუნტზე არის წინა განახლებიდან ოთხშაბათსაც რო იყო განახლება ვიდეო არ ჩამწერია, მაგრამ ვიყავი კინოკაშკები და ტოილეტები, მაგ დროს არ დამატებულა. ტაკოს აირი იმეთ იყო სამშაბათი ვწყობ და შაბათი იყო მაგას იმეთების დღე. დროა ამ აკაუნტზე ჩვენ ეხა იცით რა უნდა გავაკეთოთ? გათამაშებისთვის. ჯერ ეხლა ჩვენ უნდა ვნახოთ რაღაც.